მეგობრებო. დღეს ჩვენ ვთამაშობთ 94 დღეს, აი. დიახ, 99 დღეს ვთამაშობთ დღეს და ჩვენ კაი ახლა პირველ რიგში ხელი მოჭრათ. ხო, ეს უკვე ეხა თეთრ რო დავანთავთ, გაგვეხსნება როგორც, მაგრამ ეგ ყველა მიცის. და რაღაც მაგალითები რო ვთქვი. მამის ბიჭებო. ვიდეო ტალე სახე გამოიწერთ მეგობრებო. 401 გამომწერზე ავედით. ხო, რაც ძალიან სასიხარულოა, ძალიან დიდი მადლობა. ბიჭებო, ჯერ ცეცხლში ხეები არ ჩაყაროთ. რა? ჯერ ხეები ცეცხლში არ ჩაყაროთ თქო. აბა სად რატო? შევაგროვოთ. ჯერ შევაგროვოთ, ოკეი. კაი აზრია ეს კი ბატონო შევაგროვოთ. პამ პიმ პუმ პი პიმ პამ პიმ. კაი, მაშინ ესე დავდებ აქ. იმედია მეგობრებო, ბევრი ხანი გავზრდეთ და მალე არ მოკვდებით. იმედია, იმედია. ვიდეო და სახე გამოიწერეთ. აბა რა. 400 გამომწერზე უკვე ავედით და შემდეგ გაჩერება არის 500 გამომწერი. აუ, იცი უფრო სწრაფად შეგვიძლია სიარული. მე არ ვიცოდით, ვიცი, გიორგი, არ ვიცოდით. იცი რატო არ იცოდი, ნუბები იყავით. მ? ნუბები იყავით და აუ, რამდენი ხე დაგიგროვებიათ ესე მალე უკვე. ვიდეო და სახე გამოიწერეთ, გეხვეწებით რა. აბა რა, მეგობრებო, და მარე 500-ზე წავიდეთ და უფრო მაგარ რაღაცეებს შემოგთავაზებთ. აუ, რამდენი ხე გვაქვს უკვე? ყველა ხე მოჭერით, ყველა ხე. ეს რა ჯანდაბაა ძმა? აუ, ჩვენ ხუთი დღე გვეყოფა ძმა. ბიჭებო, ის ტოტები სხვა მხარეს დაყარეთ, გაიგეთ? ტოტები ვაფშე საერთოდ არ ავიღოთ. რა არ აიღოთ ბიჭო? რაში გვჭირდება ეგ? დავთესავთ ხეებს. აა, კაი, კაი. კაი, არ ჩავალაგოთ ეხა ეს ხეები? რავი, ჩავყაროთ ხო უკვე? კაი, ესე ყველა ჩავყაროთ? არა, არა, აი მე აქ ქუანიც მაქვს, უყურეთ? აა, დაიცათ? კაი. კაი, მოდი მაშინ ნიკა ჩაყრის რა. ჩვენ მოვიტანოთ. ის ხეები, არა, ის ხეები იცი სად ჩაყარეთ? ამაში ჩაყარეთ ხეები სასწრაფოდ, დროზე, დროზე. ყველა? ხო. მოიცე, ბარემ ეს დავაგროვოთ ესე ხუთ-ხუთი. და ერთად ჩავყაროთ რა. ეხა ჭკვიანურად ვითამაშოთ, გაიგეთ? ეხა ამ ღამეს წავიდეთ და ვიპოვოთ რაღაცეები, ის არ მოგვკლავს. იმედია თოფს ვიპოვით. აუ, თოფი მგელებისთვის. ბიჭო, იცი რა ვიპოვე? ხუთი მგელი უნდა მომეკლანო, ეგ გამიღო, იცით? წადი გაიკიდეთ იმას თუ გინდათ. წავიდეთ. გაქრა. მერე სტაფილო უნდა მოვაგროვოთ ბევრი. 30 გამოიწერეთ. აი ეს რეებია. გამოიწერეთ. ეს რა, ამებს რეებს ვიყენებთ ჩვენ. რა, what? აუ, ვა, ცეცხლი ქრება. რახს მიწა იყო და ხეები მოიტანეთ ბიჭებო, ცეცხლი ქრება. კაი, კაი, კაი. ბიჭებო, ჩესტის ის ვიპოვე. რუკასა. რახს მიწები ნოყრია, ხო იცი იქა? იქ გავიღე და ჩესტის ის მომცა. ბიჭო, დროზე მოიტანეთ ხეები, ოი. ძმა, აღარ არის ხეები. ჩაქრა ცეცხლი, ბრატ! ხეები აღარ არის, სად არის? დროზე რამე მოიტანეთ, ბიჭო. დროზე, გიორგი, დროზე. დროზე თორე დაგვერხა. ოპა, ერთი დღე დაგვიმატა ზედზე. ერთ დღეზე ზედზე. ბიჭო, 100 დააგროვეთ რა, თორე ამის მეტი ვერ გავდივართ. და დავამატოთ. ბანი ფუტ, ბანი ფუტ. ნახეთ, ბიჭებო, აი ესეთი ახ თუ შევხდებათ, ეს აიღეთ და რაღაცის მინიშნება იქნება, იცი ხო? აი სკივრის მინიშნება არის იქეთ სკივრი. აი მე ვიცით გიორგი. და ცეცხლი გაავსეთ ბიჭებო ბოლომდე. თორე აქ თორე ადგილე ძმა, სად არის შენ? აი იქ იქით ყარეს ბიჭო რამდენია ვერ ხედავ? ის ტოტები შეგვიძლია იმას რა ქვია ჩაყარო. ვიცი. ხო და ტოტებით გავანათე მერე. ვიდეო დაალაიქეთ მეგობრებო. მოკლედ თუ ვაიმეს მოგსჯიდრებათ საჭმელი არის რა. კარგი ვარ. როგორც ცოტა. საჭმელი, ოპა. ექვსი ხემო მაქვს. ხო და მოიტა რა. ერთი ხელი. სო ეგრეც. დიახ, აი ამ სკივრს უნდა გავყვე. აი იქ მონება ეს. კი, სწრაფად წავიდეთ. ხო, სწორი მინიშნება ვარ. აი ვიცი რა მინიშნას? თხოვ, ისა, ჩვენ ოპა. ბიჭო, ვიახს თუ მოგვიგ და დასაფლავება მოგვიწევს ის ვიპოვე. საფლავი. მე ისა მაქვს, რა ქვია, 15 ჩემ შემიძლია ჩავარაგო რაღაცა. აუ, ჩანთა იპოვე? კი. კარგია ბიჭო. მე ისინი, რა ქვია, რკინები გამოვიღებ. და მე რა ვიპოვე? ოპა, ოპა, რკინები, მოიტეთ, აბა მოიტეთ რკინები. ქუალები სად ჩაყარე? ხო რა, კაი, შემომხედეთ. ბიჭებო, გავანახლე მე ისა. შემომხედეთ. ხედავ, მახატვრის კიდევლა. ოპა! იარაღი გაჩნდა? ოუ. სკივრი იქით იყო და შევხვდეთ, ოპა, რა ხდება აქ ბიჭო? მე დავსკიპე ბიჭებო, იმიტომ რომ აუ, ცეცხლი რა მალე ქრება, ბრატ. ფერმაში ნავხე იარაღი. კაი, ქუალები ხო გვაქვს? ჩავყარე ყველა. და მგონი შესულელე ვქენი წერა. ნიკა ეს არ გავაკეთოთ? ბაჟის გაიმუნდრეს. ე კი არა, ეხლა ნახე რა უნდა გავაკეთო მე. მე უნდა წავიდე. დრო, რომ გვიჩვენოს. დრო რომ გვიჩვენოს კი არა. ხო. ოპა, ნიკა, მაგარ რაღაცებს შოვი. აი ეგ ხო, ეგ რა გვინდა მეთქი რა. ხეები მოიტანთ ძალიან ბევრი ბიჭებო. ეს მართლა რა გვინდა. რა გვინდა რა კედელს ვაკეთებ, ჯდერო. შეგვიჩვენე უფრო ბაზის გადიდება. მაგრამ კაი ხო რა. ხო კაი, მაინც. ხო მაგრამ შენ ბატო მართლა. მერე იმას ვიზავ. კაი, კაი. ხეები მოიტანთ ბიჭებო, ხეები. ხეები გვჭირდება ძალიან ბევრი. ხო, მე იმას შვებ უკვე, რა ქვია, ხეებზე წავედი. წავედი. მეორე დღეა ბიჭო. მე ბიჭებო მოვალ ორ წამ. აა, გათინე, ძალიან კარგი. ვიდეო დაალაიქე გამოიწერეთ. ხეებს ვიყრის აქ ჩვენ უბრალოდ. ბიჭო, ვიახს ადამიანი და ცხენი ვიპოვე? კაი, ანუ მაგისგან შეგიძლია რაღაც იყიდო მგონი. ცხენებს. ბრედაო. ო, გიორგი, ისა მეორე ჩანთა ვიპოვე. აუ, არა იყო, რა მე მინდა. ხო, არ იყო. უკვე მოვედი ბიჭებო, მსხრელი ვიპოვე და ვიხსტიპია. აა, ეგ ტრეიდერია. რა გვაქვს, რა გვაქვს? მაგას არ შეგიძლია რაღაცა იყიდო, ხო? ხო. რა ვიყიდე? ბიჭო, ვერ იყიდი, იგი არაფერი არა გაქვს და იმაფერი. ცხელი მოკარი. ბიჭო, ჩანთა არა იყო, მე მინდა. ხო, არ ვიღებ მეც მაქვს. ხეები არ მოგიტანიათ ბიჭო? მე ცხენს ბრიდავ. მე ვაგროვებ ხეებს. ხეები ძალიან ბევრი მოიტანე ისა ლუკა რომ გვჭირდება. აუ, იმენა ცხენი დაბრიდე თითქმის. არა, ეხა არ. ბიჭებო, მე ქუარი გავჩნდე და გიორგი შენ მოდი, იმიტომ რომ რევოლვერის ტყვიები ვიპოვე. და მოგცემ ტყვიებს. ბიჭო, იარაღის გამოყენება კარგად იცი გიორგი? ვიცი, მაგრად. დარწმუნებული ხარ? კი. კაი, ხო მოგცე. გელს მოკლა. გელს რომ მოკლავ, ეგ მეც პატარაც მოკლავს ვიღაცა და. რა ისროლე? აუ, მშია, მშია, რა მშია? კაი, აჰა, შენ აი. სახი გამოიწერეთ მეგობრებო. დაიცა. როგორ აი დავაგდე. მიდი ჭამე. აჰა, რევოლვერის ტყვია აქ დავყარე და ქუარი ჩავაგდე, ხო? ოპ ოპ ყოჩა, ყოჩა, ძალიან ბევრი მოგიტანია, კაია. ჩანთა დამიგდე აბა. ჩანთა არ მაქვს. აბა სად იპოვე? ავი, დატოვე. მოვიტანე, კაი, მოიცა. დატოვე ბიჭო? გამოყვები მოიცე, გამოყვების. აუ, ეხა სად არის? ოი, მე რა ვიცი. ბიჭებო, მეხუთე დღეზე თუ იცით, შემოტევა არის, ხო იცით? კი, ვიცით. ხო და მაგიტომაც ბევრი ხეები გვჭირდება და ხეები მოიტანეთ. სო, ერთ, მიდი ბიჭო, სანამ დაღამდა ხეები მოიტანეთ კიდევ. კაი, კაი, კაი. აი ღამდება, დროზე მოასწროთ რა რამე. მეხუთე დღეზე უკვე კარგად მივაქმედეთ ის ამოშენებული კედლები. ხო, რა თორე შემოგვიტევენ ეხლა და დაგვერხევა. კაი, დავე, წავედით, ბაზაში წავედით. გიო, უცად მოდი ჩაყარე ხეები. აუ, დავსკიპავ რამე. მეც დავსკიპავ. ჩაყარე გიო ხეები. კაი, აუ, ერთი ხე გვაკლია. კაი, ერთი ხეს უცებ მოვიტანთ სად. ბიჭო, გიო, შენ ნაღდად ჩაყარე ხეები? კი, ყველა ჩავყარე, მეტი აღარ მაქვს. ლუკა, ფრთხილად მაინც არ წახვიდე შორს, ბიჭო, მოდი აქეთ. არ მივდივარ შორს. კაი, არა უშავს ეხლა რა, არაფერია. მერე გავიდეთ და ხეები მოვიტანოთ. საჭმელებიც გვინდა, არა გვაქვს. კარგი საჭმელი. აი ერთი მე მაქვს შემზვარი. მომე მე მშია. ჰა, მე შევჭამე ძალიან ცუდად ნახევარზე ამის. მერე შეჭამე. ნახევარზე. აა. მოკედ, ეხა იცი რა უნდა ვქნა, რატომ უნდა გავიყოთ რა ბიჭებო. უფრო ბევრს ნიკლებს. ბევრს ეხა ბიჭებო, ხეებზე რომელი წავა? მე. შენ წახვალ? ბევრი ხე მოიტანე. კაი, საჭმელებზე? საჭმელებზე შენ წადი, ლუკა. ხო. და რაღაცეების, ნივთების მოტანაზე და რაღაც ყუთებზე მე წავალ. ოკეი, კაი, ხო. და ისე ჯერ შენ სად მიდიხარ ბიჭო, მოდი აქ. აუ, ნიკა, მოდი ამას მოგცემ, შენ ხო იმებზე მიდიხარ. ხო. კაი, დააგდე, მიდი. რანაირად? დროპ. დადროპე. ხო. ხო, ყველა იარა ყველა ტყუილითა. ოთხ ტყუილით. კაი, დავე, წავედით, ეხა ამ ღამეს შემოტევა იქნება და. საჭმელი ყველანაირი საჭმელი მოვიტანო, ხო ის ხო, ყველაფერი. ეს ჩემთვის მაინც. არაფერი არ გააკეთოთ ჩემს გარეშე, გაიგეთ? აუ, მოდი მე მაინც მოვიმარაგებ ისა ერთი ორ საჭმელს, ნო დამჭირდეს, შეიძლება დამჭირდეს და ბიჭო, ხო, გქონდეს საჭმელი ეხა რომ მოგშივდეს უცბად რო შეჭამო. ბიჭებო, ფანრები მომაქვს. აუ, აუ, აქ, აუ, თევზაობა გვეშინებოდა ის უნდა ვიპოვოთ ანკესი. ანკესი მანდ არის. ოპა, ტყვია ვიპოვე. ხო, იმას შეინახე და მე მომეცი მერე. ნიკას მე მივეცი, იმიტომ ბიჭებო, ბაზაში ვაგდებ იმას. ფანარს და აიღეთ რომელსაც გინდათ. აქ ვინმე საქანელაზე თუ რაღაცაზე იყო. დაავეთ, დახი გამოიწერეთ, მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ. აბა რა, მეგობრებო. 500 გამომწვევი უნდა ავიდეთ, ხო? და მერე მეგობრებო, ლაივსაც შემოგთავაზებთ ამისას. ბიჭებო, საჭმელი ვიპოვე. არა, რაღაც სპიდი ის ვიპოვე. სპიდი? მე რა ვიცი. ქუალი ვიპოვე. ბაქუ. აუ, ეხა ბუმ არ გაიღვიძოს მერე ბიჭო. ბუმ თუ გაიღვიძო დაგვერხა ყველას. ბუმმა ბიჭო! რა მოხდა? მგონი ბავშვი ვიპოვე. რა, დიდი ის არის რაღაც ისა? არა, ყელზე წითელი ახსები. მაშინ ისე ბავშვია მან. ოპა! ბიჭებო, ბიჭებო! რევოლვერი რომელს უნდა? რავი. მე? ან გიოს მიეც გიოს. კაი, მოვიტან ახლავე. აუ, რა ვქენი, დაიცა. აი ზუსტად დავიმახსოვრე ეს გზა. მიავიღებ ამას. არა. Take. ამას. აუ ხე. ხეებზე ვინ არის? ხეებზე გიო არის. ოპ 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 ოპ. ნიკა. ჩემსკენ რავი მომაქვს ნივთები და რავი რა. ბაზაში რევოლვერს დავაგდებ და ვისაც გინდა აიღეთ. თან ეხა რევოლვერი გვჭირდება თუ ეხა ამ ღამე შემოტევა არის. აი მე ესენი მოვიტან ჩემო ძმებო. ანკესი მაქვს. კაია მერე. მე ნახსადავად. ბიჭებო, მოდით ბაზაში მოდით შემოტევა არის ბიჭებო. ნახსადვა ბიჭებო. სო, დაიწყო შემოტევა. ცოტა ვყავ. ოპა, თოფი ვისაც აქვს, იმან უნდა გადაგვარჩინოს. თოფი მე მაქვს. ოპ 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 მოდი ვერ ხედავ? ნუბები ხართ? აუ მე დასვენებული ვარ. მოდით ბიჭებო. ოპ ოპ ოპ. მე დავიჯერო. არ ხედავთ? მოკვდი შენი. დაიცა ლუკა. ვა, რატო არის ეს ბიჭო ტყვიები მაქვს არა და. ოპა, მოკვდები ეხა უკვე. სო ერთი მოკვდა? სო სო სო. გაიქეცი, გაიქეცი, გაიქეცი. ხელი ბიჭო, მოდი აქ. სო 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 ეხა ამასაც მოკლავთ. სო მოკვდნენ. ტყვია, ტყვია. ტყვია ამე სად არის? ჩემ დეიდაშვილს და ჩემ ძმას ხელი უშვი ბიჭო, გაგინგრევ თაობას. ოპა, რა კაი აბა რა. აუ ბიჭებო, საჭმელები გვინდა. თოფი აქამდეა. ხო, თოფი აიღეთ. მე ავიღო თუ შენ აიღებ. კაი, ეხლა გათენდება წავიდეთ იმ ბაზაში. ე, ის ხეები. შენი შენი ნიკა შენ. დაგიბუნით მეგობრებო? აუ, წვიმა დაგვერხა. უი, წვიმა, წვიმა! ხო მაგაი რას ვთქვი ბიჭებო? რაღაცები გააკეთე, მიდი იმ რკინებითაც. მოიცა და ეს ტიპები ჩავყარო აქ არ აი, აუ, არა, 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 არა. ეს ტიპები სამოხსოვროდ დავტოვოთ ჩავყარო აქ. ჩავყარო. ხეები მოიტანთ ბიჭებო, ხეები, ხეები. პატარა ტოტიც კი ჩავაგდე მანდ. აი ეს რა ჯანდაბაა ვერ გავიგე. აი სამაჯური. თუ ყასებომი. არა, არა. რა ქენით? აქ ჩავაგდე ის ყერსაბომი. დაიწვა მერე? არა, არა. დაიწვა? არა, აქ აგდია. აი. ხეები ლურჯი რატოა? იმიტომ რომ წვიმა რო არის. აა. გასაგებია. ნიკა, აი ჩემი იარაღი 12 ტყვიით. ბიჭებო, 12 ხე გვჭირდება უცბად, გიო, ხეები მოიტან რა. ლუკა, საჭმელები შენზეა, ლუკა და ბევრი საჭმელი მოიტა. ამ საჭმელს მოვიტან, მოვიტან. ორი საჭმელი მოგკელით, ბოდიში გხდით? კიდევ გამაგდე. ორი საჭმელი კი არა, ჭამე, თორე სიკვდი ჭამის გამო მოკვდები. მეც ეხლა რამისა უკვე მოვკვდი ისა მომავალში. ანუ ისე მეგობრებო, დიდხანს შეგვიძლია გაძლევა, მაგრამ აი ჭამა რა, ჭამა გვიშლის ბიჭო, ეს ბანდაჟები რო არ გვაქვს? ხო და ეგაა ცუდი, ჩვენ ის ეხლა ის გვჭირდება ჩვენ კიდე. ბენდეჟები. ბენდეჟები, ბანდეიჯი კი არა. ბენდეიჯი. აა ბიჭო, რა შუაშია ეგ? ისა ჰოსპიტალი გვინდა სამადყოფო, რომ იქ არის ბანდეიჯები. აა აგერ ბიჭო, ბავშვი, აგერ ხო. იპოვე შენს ხო? მაგ ადგილას. აუ არა, მშია საჭმელი ვიზი არის? ლუკაზე, ლუკაზე. ჩემზე. მოიტანე მერე? კი, რაღაც დაფრები აგდიო იქ. მკვდრი ხარ. მიდი რა დროზე მოიტან რა საჭმელი ლუკა. მე შემიძლია გზაში შევჭამო თან. ხო, მაგრამ შენი უმი უნდა შეჭამო? ის სტაფილო ხო შემიძლია? სტაფილო ხო. ყველა სტაფილოს შევჭამი რაც არის. ჩვენ არ დაგვიტოვეთ შეხურო? რამდენად დამეტოვა ბიჭო? რამდენი? აუ ბიჭებო, ეს ვიდეო ძალიან დიდხნიანი გამოვა. დიდხნიანი კი არა, ორსაათიანი გამოვა ბიჭო. მე დააპაუზე ხოლმე. აუ ნაგავში ვიპოვე ისა ძმა. ის მოგზდევს, მგელი მოგზდევს ლუკა. ხეები, ხეები, ხეები. წისწრაფით მოვდივარ, წისწრაფით მოვდივარ. ნახე, სულ ისინი მოაქვს სტაფილოებით ის. გადი ძმა აქედან. ბიჭო, სტაფილო უფრო მარტივია აიღებ და ეგ არის რა. ხორცი რო არ ჭამო ეხლა რა იყო ბიჭო? ნახშირის კი ჩავაგდე ძმა მან უკვე. მე. აა ეს აა საჭმელი? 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 ნახშირის კი ჩავაგდე ისე მოვჩქარავდი იმას. ხეები მოიტანეთ? კი და ჩავყარე უკვე ყველაფერი. ლოგინი რა საჭიროა? რო უფრო მალე რო გათენდეს. ხეები ძმა ჩემზე არ იყო, ხეები იყო. ხეები გიოზია და გიორგის საჭამელი მოაქვს. საჭმელი? ხო, ბიჭო, შენზე იყო ხეები. ხო და ხეებიც ხო მოვიტანე. ჩავყარე უკვე მე. რა ჩაყარე ხეები, ბიჭო, ლუკას მოტანილი ხეები იყო და ჩემი. მე ჩემი ჩავყარე ძმა მაშინ რანაირად. ე საჭმელი ვინ შეჭამა კვდები ძმა ერთი წუთით. გაიფარგლე ბიჭო. გათენდი ეხლა ჩემ. ვიდეო დააპაუზე რა სანამ გათენდება. აი ოკ. გადე ბიჭო და გათენდა მეგობრებო. ის გვაქვს და რამე გააკეთე ნიკა. გათენდა მეგობრებო და რა გავაკეთო და მაცოდე. კაი, ხეებზე გიორგი წადი. ბიჭო მგელი დაბრიდო იარაღით? არა. რატო? არ დახარჯა მაგისთვის ის. და ყუიები არ დახარჯო ყუი მაქვს. ორ წუთში შემოვიდა? რა? ვაიმე მოკვდა ვიღაც. გიორგი მოკვდა. აქ ვინ შემოვიდა მგელი? ეს მგელი? მგელს აქ რა ჯანდაბა? მგელს აქ რა უნდა ბიჭო? მე რა ვიცი, მეთქი შევარ გიორგი შემოიყვანა ბიჭო, მაგრამ საჭმელი კი იმას. აუ გიო. რა გააკეთე ბიჭო რა? მეთქი და ბიჭო მგელი როგორ შემოვიდა აქ? ვერ ვერ გავიგე. მეც ვერ გავიგე. მგელმა იჩეთე რა. კაი, ლუკა ხეები მოიტანე, მიდი უცბად. მგელმა იჩეთერა. მგელი როგორ შემოვიდა ბიჭო, ეხლა ვერანაირად ვერ გავიგე. მგელმა იმენა იჩეთერა ბრატ. ბოლო ჩეთერია. და შენ მგელისკენ რატომ მიდიოდი ეგ გიორგი? მე რა ვიცი, მომინდა და. მომინდა. აუ კაი და ეხლა ორი კაცი რთულია. რა ჩემი ბრალია, მე აქ არ მოკვდის, ხო მოკვლა. კაი, იმედია ბანდაჟი ვიშოვთ. აუ ბანდაჟი. ლუკა გვერდზე დროს გიწევს ერთი წუთი წუთნახევარში დაღამდება, ხო ხედავ? და მაინც მზად იყავი. ეგ იყიდი, არ იყიდო, ფული არ გაქვს და მაგიტო. აუ გიო, რა ბანძურად მოკვდი? რაც ჩემი ბრალია, მე ხო არ მოვიკალეთ. აუ, იქ მაგარია. მე მეგონა ვაფშე ჯერ ბუ მოკლა ბიჭო. გავიხედე უკან და მგელი დგას. ვიდრე ძალიან ხალხი გამოიწვიეთ მეგობრებო. და ეს დაიყიდო. არა, და ესე ვიყიდე. ანუ ჩემი ბრალი რა არის? მგელმა მოკლა, თავი ხო არ მოვიკალი, ე. და ვინა მომეკლა კიდე ხო? კაი, ხა დამაც სწრაფად, სწრაფად. მართლა კი ნუ მომკლავს ძმა. შენ არა ნუ რანაირად მოკლა მგელმა და ეხლა გაცოცხლება გინდა? აუ მგელმა მართლა როგორ მოკლა რა გიორგი? ბიჭო, შემოვიდა მგელი რა ჩემი ბრალი. აუ ბიჭებო. ხო. მე ეს დღე ბაზაში ვერ მოვალ. რატო? იმიტომ რომ იმაზე ავდივარ კოშკზე. მერე? ხო და ვერ მოვალ თქვენთან. კაი, კაი. მე აქ უნდა გავათენო კოშკში. ოპა! ლუკა მარტო თავს ვერ მიხედა. ლუკა ჩაყარე ისინი, ჩაყარე. ყრი. ცეცხლში ჩაყარე, ცეცხლში მაგაში. ცეცხლი რატო ჩავყარე? ცეცხლი რამდენია? ცეცხლი არის. ვაიმე! ვაიმე! არ მოკვდე ბიჭო. ბუ არის? ბუ არის. ბუ ხო არ ხადო, მანახეთ ბუ, დროზე მანახეთ ბუ. გაფრინდა. აუ, ჩვენთან მოვა ბუ ეხა. ბუ ბუ. ე! ბიჭო ეს მგელი მალაჩ ეთერია ბრატ. რა იყო რა ხდება? დაიცა. მეგობრებო, მეგობრებო, გათენდება და რავი, მერე დავბრუნდები. მოკლედ. და გათენდა მეგობრებო, ესე მალე უკვე და რეები გავაკეთე. მე შინია აქედან გამოსვლა, ბრატ. რატო გეშინია? ბიჭო, ბაზაში ანუ შეგიძლია გააკეთო რამისგან? ვერა, ვერ გააკეთებ. მაშინ დავრჩები აქ მთელი ჩვეულება. ცეცხლი ქრება ბიჭო, მგონი. ცეცხლი არ აინტერესებს ბრატ. ცეცხლი რამდენია დამანახეთ ერთი. მე რა არ ვიცი მეც. აა ცეცხლი მწვანეზეა. კაია ჯერჯერობით რა. მიხედვა სჭირდება. ხეები მალე უნდა მოვიტანო. კი. ლუკა მიდი ხეებზე წადი, მაშინ შეედე საჭმელებიც მოიტანე, მე აქ გავაკეთებ რაღაცებს. ტყვია არის აგერ ტყვია. აუ სად? აგერ მე მოვიტანე. აი. აა ოკ. ვახ, ეს რა თქმა მე სადღაც ჩამკეტენო, გადავრჩე რა, ანუ არავინ არ მოვიდეს. ჩამკეტეთ, რა ვიცი. სად ჩამკეტოს ბიჭო? ჩამკეტეთ სადღაც. ლუკა თუ რამეა რომ მოჩიდეს ბაზაში. საფლავში მინდა. საფლავში მინდა. საფლავი. ისე ბანდაჟი მოვიტანო. მომისმინე, ხეებზე მოდი მეც წავალ აქ ახლოს. აუ ბენდეიჯი მომიტანეთ ბიჭო. ბიჭო ძალიან მეტი ხალხი გამოიწერეთ მეგობრებო რა რომ გიორგი გადაგრჩეს. ჩემი ხათრით გამოიწერეთ რა, ხო ხედავთ, ახლა ვაგდივარ. ჯერ ბანიფუტები ბაზაში ყიდე და ტრეიდეთ და არაფერს არ აკეთებთ? ბანიფუტები რა? აი ის ბან ისა ბაჭირის ისა. მე მოვიტანე. კაი ხო არა. მაგრამ ტრეიდერთან უნდა იმას გექნათ. მე მოვალ. ბანიფუტებით გამოვალ. აუ ნაჯახი მინდა რა წესიერი რომ ხეები მალე იმართო. მალე გათენდება ხოლმე ღამე რო იქნება. იმიტომ რომ კიდე ისინი დავდგე, საწოლი დავდგე კიდე. ლუკა! ხო. აი ხეები რო სცვალდება, ხო იცი? ხო. მაგისთვის ეხა ვაკეთებ მე რაღაცას და მანდ ჩადე ხოლმე ხეები. ვაიმე! რა გჭირს? ვაიმე! რა გჭირს? მოვკვდი. Fuck. შენ რა გამოკლა? მელმა. წარდელი, მაღლა ჩეთერი, ანუ რა არის, ვინ არის? რა ვქნა ახლა? მე რა ვიცი, აბა. ერთი ვარიანტია, ან გააგრძელე მარტო, ან დავასრულოთ ვიდეო. რავი, გავაგრძელებ. გააგრძელე. მაგრამ მე სად დავგდივარ, ბაზაში მაინც ვიყო. რა ნუბურად მოკვდი ჩემი დედას. ეხლა მე სად გავჭიდო ბანდეიჯი, ბიჭო? ბენდეიჯი. აუ, კაი, რა ნუბურად მოკვდით, ბიჭო მართლა. მეგგელი მალე ჩეთერია ბიჭო. მერე გითხარი ღამე იქ უნდა გავათენო მეთქი. ხო. მანდაცო იყო. ბიჭო, კი, ჩემთან კიდე შორს ვიყავი და ყოველ წამს აკლდებოდა დემეიჯი, მაკლდებოდა. რავი, წავაგე მაშინ, მარტო ვეღარ გავძლებ. ხო, დავასრულოთ ვიდეო და შემდეგში აუცილებლად გავაგრძელებთ და მოვიგებთ. უკვე ძალიან ხო, ეგ კი, უკვე ძალიან ისე მოკვდით. კარგი, მაშინ მოდი ვიდეო რო დავასრულოთ, ისა ბაზაზე მომიყვანე რომ ვიდეოში ვჩანდე რა. არა ძმა, მე ვიში ყველაზე გენია, ბრატ. მოკლედ მეგობრებო, დავაპაუზებ ვიდეოს და დაგიბრუნდებით სასაცილო მომენტით. მოკლედ მეგობრებო, ჩვენი ძმაკაცი, ჩვენი ზანგი ერთი აქ უნდა დასაფლავდნენ. მიწას ვერ ვაყრი. ვიდეო დაალაიქეთ. ვაიმე! ბიჭებო, ხო რა. მეხი დამეცა. ხეები დაგვაყარე. ოპა. ხეები გვეყაროთ? ხეები. დაიცა ხეებს გავჩითა ხოლმე და მოვალ. ლუკა, მოკლა მან. ისი რა ჭკვიანური რაღაც მითხარი, ხეები გაჩითეო ბიჭო. და დაგმარხავს. ხედავ რანაირი მეგობარი გვყავს მეგობრებო. აი ხუთ წუთში გავწი. რა საფლავში რა გვინდა? რა ვიცი. ვიდეო დაალაიქეთ, ახლა გამოიწერეთ მეგობრებო. ხო, ავიდეთ 100 ლაიქზე, ეხა 40 წავიდეთ, და იქაც მოკვდება ღირსი იქნება. და იქაც ჩაჯდება. ნიკა, შენ რო ჩამოგყვე არ გვინდა? არა, კაცო, მე საფლავი არ მინდა კაცო. აი, შენ გვინდა ჩვენ გვინდა? ჩვენს არ გვინდა თქვენ მანდ ეგდეთ და მე დაგასაფლავებ, დაიცადეთ. აუ, შემდეგ რაუნდში შენ თუ არ ჩამოგსვა. ე, ნაგავი ბიჭო. გასაფლავო რა. ნაგავი. ნაგავი? ხო. ვიცი მე. და მე მე დაგვასაფლავე რა. ახლავე ნიკა დაგიხაკვდები, 4 წამი დარჩა ღამომდე. და ღამდა. ნუ ნერვიულობ. შენი არა, ისე მე არ მოკვდები, რომ თქვენ არ დაგასაფლავოთ, დამაცადეთ. მაგრამ მე ფოთხე ვიცეთ ბიჭო! ოპას, აი ესე ტკბილად და მშვენივრად. ჩამოგსვა აქ? აქ ჩამოგსვა? არა ბიჭო, თქვენთან ჩამოხვდი შემთხვევით და მომკლა. აი, ჩვენ მოკლედ მეგობრებო, ესე დასრულდა ჩვენი თამაში. ესე დასრულდა ჩვენი თამაში ჩემი სიკვდილითაც და ყველა სიკვდილით. საფლავებში ვართ სამივე. <laughs> მერე ის ვიღაცა თხა მოვა და დაგვასაფლავებს. თხა. მოკლედ საფლავე თუ ჩემდა პატივი. მოკლედ მეგობრებო, ნახვამდის.